Registrațiștuș. Chiar ce atot registrațiș regim. Ura drema mi-am din alus registrație. Registrația gaia pentru sascut materuma, corum iaris, nu mă gasnăria. Colegi, vă rog, dau un pic sus. Cristian Srigin, mă luba. Da, Hlovit Ganrix, Kagacnopt, Chuen, Ganrix, Hlovit, David Skeptirti, ca un proiect, mi se amem osmena, economicul lui Matulei, proiect, Pasin Kalatina, Garda Krishna, Sahib, Vinaidan, Parola, Tudinareus, Porumi, Hlova, ministrul Moad Gilendor, am mesaj mosmenari, am alevi canumihilat, am ieșit, da, care e vulcanul proiectului, canumihilat, da, uite, tau da, tu scodești sulebis, da, scoada, da, care e vulcanul proiectului, canumihilat, imediat, o șesu nebam de morcevit, da, reformele, șcups, acus, grande mehanie, dacă ne bule, tau spali, tribunis, sakethi, guși conda sau bari, da, șesu nebam de rom, șezlos, salge bluba. Am tribunit, amitom tu optimaluri graficit cavalt, ჩვენ sadrat samis nahevistus gvekneba kenchisqebi, shemdeg tavsvali tribuna, shevisvenebt, shesvenebis dros ikneba komitetis khvemeb dachkarul kanoproektebze, da khelakhlotsa sheviklebit 4 saatse, ganmikhilavt mesam mosvenebit da gvekneba maleve kenchisqebi daakhlobit 5 saats. Așa cum așa David Gigmotron, tăcuit ori saat istu samis nașevistus câinciscrebi, da, hot saat istu câinciscra. Anacșen scuacșenips mendinare scoma. Cârvi că David de tristese că samos da metrut mete săcetxe, cârmo inspecții pasian cârgal debat, gardaknis șesache mesaj mosmenit, monxene beli, iacni nădarieșuri, economician gradu garantarebis ministris muvatul. Didi madlova baton tavshdomare, mogesalmebit, mivesalmebit parlamentis tsevrebs, mesami mosmeni tsarmogidgent, pasian kagaldebat gardaknis shesakheb, sakartvelos kanonis proekts, mastan dakavshirebul, gamomdinare kanon proektebtan ertad, kholod redaktsiuli khasiatis shenishnebi da tsvlebebi aris asakhuli mesami mosmeni tsarmogdgenil kanon proektshi. Madlova, gavlit ekhla tu akt shenishnebi, pasian kagaldebat gardaknis shesakheb. Redactorul Hasset Chenșune Biarari, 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 Arăi șenșnebi, șemdegi gahlaut, microsapina sunt organizații bi șesahep, șenșnebi araris, sađeurile este șesahep, șenșnebi araris, musakele sistemi saputule bi șesahep, șenșnebi araris, depozite bi dazgoi sistemi șesahep, șenșnebi araris, pinasuri giramnobi surte bakutui sadam, derivate bi șesahep, șenșnebi araris. Monfarebi suplebi, datu șesahe, arari șenișnebi, sagada scos sistemi, sagada scos monfarebi, monfarebi șesahe, arari șenișnebi, sagada scos codexit sulebi șetani șesahe, șenișnebi, araris, sisco samarc codexit sulebi, șenișnebi, araris, sagada samarcaloco codexit sulebi, șenișnebi, araris, șenișnebi, araris.
სამოქალაქო საპროცესო კოდექსთან შენიშვნები არ არის და ეროვნული ბანკის შესახებ კანონთანაც შენიშვნები არ არის დასმებ სიტყვათ უკსურთ მადლობა მინდა გადავხადო პარლამენტს კანონპროექტის მხარდაჭერისთვის მადლობთ საკითხი განხილვით შემდეგი ეს წესრიგის პირველი შენი საკითხები სანამ გადავალ კოლეგებო დღეს ჩვენი ორი კოლეგის ბატონი დიმიტრი ხუნდაძის და ბატონი გოგი მეშველიანის დაბადების დღე არის და თქვენ მიგეცათ შემდეგი საკითხი დღესასიგის პირველი საკითხი თავდაცვის კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ მეორე მოსმენით ირაკლი ბერაიას უჩაოთ მადლობთ ბატონო თავმჯდომარე. ჩვენ გუშინ მქონდა პროექტის პაკეტის განხილვა მეორე მოსმენით თავდაცვის და უშიშობის კომიტეტის ხმამაზე. განვიხილეთ, გავიარეთ დეტალურად. აქვე უნდა გითხრათ, რომ ჩვენ ხშირად გვინახავს ამ პარლამენტში პრაქტიკა ხელოვნურად დროის გაწელვის მიზნით სხვადასხვა პოლიტიკური სუბიექტების მხრიდან შესაბამისად მიზანშეწონილად მიგვაჩნია პაკეტში შემავალი პროექტების მუხლობრივად განხილვა. Da, მინდა რომ ეს საკითხი დავაყენო. Ყველა დაინტერესებულ მხარეს, ვისაც უნდა დეტალური განხილვა შეეძლო მოსვლა გუშინ კომიტეტის სხდომაზე და იმასაც ვიტყვი, რომ პლენარულზეც მუხლობრივი განხილვა იძლევა ამის შესაძლებლობას. დიდი მადლობა. Მადლობთ. კი ბატონო. ალექსანდრე რაფიშვილი. დააჭირეთ ხოლმე. ალექსანდრე რაფიშვილი. Მე ვერ გავიგე პროცედურული განხილვა რა არის, მაგრამ ნუ გეშინიათ, მე თქვენი შიშები და სტრესი გავიგე, მაგრამ ნუ ნერვიულობთ, საერთოდ ერთი კითხვა მაქვს და გაწყალ, გააზიანეთ, განხილვა უკვე რაც შემიძლია გავიკეთებინა და ყველაფერი გიქენით, მეტი რა ვქნა. კი ბატონო, როგორც ჩანს, თანხდებით ყველა, ამიტომ მუხლობრივად გავივლით ამ პაკეტს. შესაბამისად, თვალთ მოხსენებელს ბატონ გრიგო გიორგაძეს ტრიბუნასთან. მოგესალმებით. როგორც ბატონმა ირაკლი ბერაიამ აღნიშნა გუშინ, მეორე მოსმენით კომიტეტზე განვიხილეთ. თავდაცვის კოდექსში ცვლილების შესახებ კანონპროექტი თანდართულ კანონპროექტებთან ერთად ჩვენ გავიზიარეთ ადამიანის უფლებათა კომიტეტის შენიშვნები, ასევე ცალკეული დეპუტატების შენიშვნები და მუხლობრივად განხილვის დროს მოგახსენებთ ამასთან დაკავშირებით. კი ბატონო, ვიცით ესე თავდაცვის კოდექსში ცვლილების შეტანის პირველ მუხთან დაკავშირებით თუ არის კითხვები? კითხვები არ არის. ცვლილებები არ განხორციელებულა. კარგი, ალექსანდრე რაფიაშვილი კითხვა არის? მე მხოლოდ ერთი კითხვა მაქვს და ამით დავასრულებ. მე როგორც გუშინ კომიტეტს ვუყურე, ერთი ცვლილება შეიტანეთ ბევრ სხვადასხვა მუხში, მათ შორის თავდაცვის ნაწილში, რომ ესე იგი გადაწყვეტილება არ გადაწყვეტილების გასაჩივრება ის მიუხედავად დაუყოვნებლივეს გაწყვეტილება უნდა აღსრულდეს და მერე მიაწერეთ რომ თუმცა შეჩერება შეიძლება ხდებოდეს ადმინისტრაციული კოდექსის გათვალისწინებული რაღაც მუხლით რომელიც 29 თუ რაც არის ხო და მე მაინტერესებს რომ რა შინაარსი აქვს ამ ჩანაწერს უბრალოდ აი იქნებ მაინც ბოლოს და ბოლოს აგვიხსნათ რეებს წერთ ამ მუხში და ამ პირდაპირ თქვით რომ არ ჩერდება და დაუტოვეთ ადმინისტრაციულ კოდექსს თავისი ფუნქცია და არ ჩაწერეთ ეს ან უბრალოდ ამიხსენით ამ ჩანაწერს ამ რაღაც იურიდიულ რაღაც სიტყვების თამაშს რა შინაარსი აქვს თუ გიწერიათ რომ არაჩერებს გადაწყვეტებას მაგრამ მაინც აჩერებს უკვე ადმინისტრაციული კოდექსით ამას რა შინაარსი ამიხსენით უბრალოდ აი ვიღაცა რომ კითხოს რაღაცა ადეკვატური პასუხის გასაგებია უნდა რომ ქონდეს რომ თქვენ რას აკეთებთ ის მაინც აღწერო თეონა აფუბარდია იყო ხუჩი ბატონო გრიგოლ, გუშინ თქვენ თქვით, რომ ბატონი გივი მიქანაძის შენიშვნა გაითვალისწინეთ დისტანციურ სწავლებაზე, რომელიც 24 წლის იანვრიდან უნდა შევიდეს ძალაში. უბრალოდ დაზუსტებისთვის მაინტერესებს, ვინც 23-ში და ჩაირიცხა დისტანციურ სწავლებაზე, მაგრამ 24 წლის ივნისში ამთავრებს სწავლას თუ ივლისში ხო ეს ერთწლიანი ხო ორ წელზეა გათვლილი, ანუ 24 წლის იანვრიდან თუ შევა ძალაში პირი რომელიც უკვე სწავლობს დისტანციურ სწავლებაზე, მას მაინც შეეხება გაწევა თუ არა? ალბათ უფრო ლოგიკური იქნება რომ ვინც ჩაირიცხა 23 წლის
arabici septembrie distanțiul sau laze atulă se gava că tot ara pirueli ianuidan emităm rom ișu că distanțiul sau lebaze tu dat cum as facă tept va debze distanțiul sau lebaze dacă o și rebita tu picrop trom logicuri icneba es națele. Aroi, studente, birumle, bisuke, stauloben, distanții urze, septembrie, dan. Cu niște șmei, orom, am acum de salași, o să hitlis birul, e în rând, ce uite, se salași, dar cu vinț mocmedia, imaze, roa, șehos. Ho. Ogon, o să hitlis birul, e în rând, tu șeheba, bisuke, studente, da, e tartare, risam, bobiro, orguet. Vinț șair, șariț, hulia, ucoi, imasar, șehos, vinț șair, ceva, mamalși, imas, șehos, anu, ai principii, ro, carco, loti, osganoși. Iago Huchia, Tianti Bogucio. Mogi să amăbit colegebo, ce în Bologamo Suari am tema standard ca și revit, mi-a șeva geamul, i-a sat sat ce nu urăbit, am celța titlui sertiți lizgan valuba și. Mi-am istram în darul, am proces ma ce în guacuena, i-a sot ce în uthadamian, spada chideram de nimeni ce în snegobar, sau mi-a cuie mare vodă pe la un proces și arda guito obia, pactul obia, arcerti muhli, arcerti tavi, arcerti, ai rogul ghita, arcerti debuleba. Isero ar gagoi nadgure bios da ar gueșoi nebia si halbe romelit tuhenț armovat ginet patron Grigol Sakartvelos parlamentis da Sakartvelos mosakhleobis cinaș. Miuhedovat imisar ro am darbaši visat ubraot azri moekitheba, qelas esmis ro chven vart 100%-it martlebit tuhentan da tuhen khart 100%-it mtquani chventan aram kholod, aramet Sakartvelos mosakhleobastan, akhalgazda bičevtan am kveqnis momaval taobastan, magram amis miuhedovat tuhen es qelaperi zaladobit gagakt, imitoro ubraot raodenobrivat khart Sule sare, sinamdul leși, da, tu e sabolot, cu tuari, samartlianu baze. Tu e am proces, ia ce netro, usamartul Adamian Ibzandevit. Umbrau lesova, ma ce nerom, mistui sa ara acum nici nu loba, rari stori, da, ara stori, rari, ramosua, da, rar mosua. Dar teli este procesul la ce îngau iarăt. Iho sau se este tipis cum e de bebit. Romel zam cu ecana și am sa zoga doi vași. Aras sodes, arts o jach și mosula, arts cucea și ar mosula. Dar mase am cu ecana și rugurți cu enac sau vreodit rugurți cu enac ar muat gândit poziția, arau în arts ar muat gândit. Dar mi-am indat ho, sa cartulos, mo sa hleubastro, ai este greț o de buli bezprizeli. Dar cu enac ca anonis ganhilis proces și muat scoet. Tchovo mosakhleobas ro daamtavros imiti ro tkven ar khondet et pironuli zalaupleba tkven ar khondet is zalaupleba ro qvelapris qvelaperi gagdiodet miuchedovat imisa ro qvelaperchi khart martali tsarmatebs gisurvet tsarmatebas usurvets chvens kveqanas akhalgazda taobas da shevxtebit momovali tsmis archevnebze madloba quratgebistvis dinatin bokucha Vătăxmebi colegeți, ce pasă băsirom principiul muhlabriu canchilă, samit abze aranairi azri samtucharot agara, cu simitam ram, țuen nahet araertchel, maciori samtucurile băbiti se vor porți inatucurile băbit ramozet. Coeubne bădit ramesi cu aulis momtuali, taudatuis reforma, da veirikne bădă aulis momtuali, taudatuis reforma, mașină rodată să aflau xedautrom ramdin metușem de claudacirda tahalitul băbis chemotana. Esmiuti tebzimaze ramdinet gauaz rebeli. Iho, maciorisis reforma romel, ce mă uit anet, zapchulși, da, zalien samtuharua rom, kwekana, romlis teritorie, bisoci procent iaris okupire buli, maschaus, haudacus ministri, haudacus ministris muadgile, da, zogadat, heli supleba, romelit, ase, upasuhism geblo, tudgeba, maciorisis, kweknis, haudacus unarianobis, sakitis. Ac olegem ma gajgheres mosazreba imasen da kavshire bitrom zalian arasamartlianiia tkveni damokidebuleba, tumtsa vpikrob rom namdvilad araris saciro amis personalizeba, imitom rom tkven tsarmoadgent khelisuflebas, tsarmoadgent Ivanishvilis rejims da im politikas romelsats is akhortsielebs, romelits pirdapir asusteps chvens kveqanas, pirdapir asusteps chveni kveqnis jars, asusteps chvens tavdatsis unarianobas. Da, și să vă amisate zararism, holodam, holod. Cu ani pasuhism geblobat, cum ți-a bune brivia, rogot, mom xenebeli, am sakit xeam pasuhism geblobist, hanaziarit, cu ani spțandebit. Am concretul țurile bepsrat șe, heba, cu ani gușinat, mogah senet, rom, es concretul țurile bepsalianga uaz rebelia, șeid leba adamienma, gasa, ciuros, gadat, cu ati leba, sasamartul și deșem, de dialog, sasamartul, gadat, cu ati leba, da, am drum de sahureb, deci cearșii, imitom rom, is verim sahurebs. Jarșim, telitavi, șegnebit, telitavi, moțodebit, telitavi, mobilizebit, mașină. Sulemne?
Mașin rodesa celul de bas, a samartul gada cotile bas. Pe ura tu pro gamartle bulic neboda, rom ger opilico sa samartul gada cotile ba, da șemdeg, ca zaunil cu adamieni, jarși tu sa samartul am gora da adgenda. Magram eseț, ședzle ba vinmestuises nuanci, asad cot magramara, esaris. Ideea este că la asta urmează imdenat, ramdenat up asuhism geblot, udgebit, tkwen, saertot, sakit heps, romel, zukav, shirdeba, kartul, jars. Gheorghe Chapetadze. Madloba, mogesavit, baton Grigol, Zarmatevski surubt, aris mișno, anciulebebi, rad, sahali, tavdacus, kodexis, mihebi, șemde, gahta, sajiro, și sabamisat, mișno, lovani, aristo, ganhorcel, desetulebi, rad, ce heba, zogadat. În politică organizată, strați amadami ane magaket, este clam dar băși, saris colectivuri națmozrauba, da partia națmozrauba, da girșic, uisa obreba, cu ecnis tabdatsui sunari ano bazeda, axal gazde bis pharda ceraze, amaze upro, himilis, mongureli raunda, ikos, tulic armosad genialis. Teli tawisi sakmiano bisgan malo băși, rogorc partia națmozrauba, mise girșma, huela perigaket, ai mistuisrom, cueni cu ecnis tabdatsui sunari ano ba, da suste buli, ca da eșe guliaro, pirda pirganu ați scădut, nați mozdraubari spartia romelmat sa hari da ucira rezoluția, romita cuenic miri samfedruebi, da da nașaula, omis dați căbași. Ai am politicul zala asta cu sakme, da kirci aris politicul zala romelmat, camohata tauisi șesti, tu rogor țarmo udgenia, ocupația asta în buzola. Ai am hahtan cu sakme, da mem goniro, am gans hada vepsi agar sunt așa ucat, țarma te vzgi surept tkwe, da cuenic miri samfedruebi, stidim adluba. Rad Gulismovs, im reforme biscatare, biscuit, auzile, biscuit, sakanom, dublu, bazi, șeknas, rumbelic, gazliere, ce-i stauda fi zalevs, gazliere, ce-i stauda fi sundarianu baz, asebe, ce-i umișnolovane, si socialuri, garantie, bitavace, se stauda fi scodexit, da, asebe, stauda fi scodexit, uzurul hops, NATO stand, taseba dobi, zamahlebas. Și asta v-am zis, verga uziere, când s-a zrebat, s-a mostat, dacă au și revit, pacti s-a hezit, ce am ușau, ce am cunit, rogor, sakanom de blobazas, asta e concretul reforme, s-a hoțelit, rogor, NATO s-a hoțelit, asta e ce am dasaulele partnerilor, s-a hoțelit, te s-a hezit, mati șefa s-a hezit, s-a hezit. Amaze, beu s-a argavat zele, bubrot, vitruirom, da gușin agnișni, am asta, dacă au și revit, ce am hoțelit, monitoring, analiz, da, ra, rezați. Ce v-am năcat practica și rom raime, sakanom de buharvezie, izrați ce ușli, scrieți ce v-am stăudat cu sunarianobis. Gazliere, bas, radkma unda, ce v-am mașime dava inițirept, ce s-a v-am misat, upasuhet, samartle brivi, mecanismi, am asta dacă și. Sore des, guacu sakeze, mesame mosmenit ruzgamu i hata, concretul la tim morhul, tam dacă și reptrazeți ce v-am inițiativa guacu. Auzile globa, ubrod, mesame mosmenit ruz, es verga horțiel de buda, tunca es troi sa se tcuat mokle, se tcuat vadebi, araris dacă și rebuliru, raime sul copilat ariho, da mușaie. Ara, și sa zlebeli, hvala ca mușes practica și raime, es tocali. Asta e procese biaris, dar radkma unda, ce v-am nevit, zalem, curat rebit, am hreu. Ехала раче ехала პირველ მუხში განხორციელებულ ცვლილებებს კონკრეტულად განხორციელდა მეორე ნაწილში და 57 მუხლის მეათე ნაწილს წარმოდგენილ რედაქციას დაემატა შემდეგი შინაარსი წინადადება და აქვე არის პასუხი ბევრი დეპუტატის კითხვაზე რომელიც ეხებოდა გასაჩივრებას გასაჩივრებული გადაწყვეტილების მოქმედება შეჩერდება ადმინისტრაციული საპროცესო კოდექსის 29 მუხლის მესამე ნაწილი დადგენილი წესით. Გუშინ ეს მეორე მოსმენი საკომიტეტო განხილვისას დააყენა შენიშნა ბატონმა თენგი შერმანაშვილმა, თუმცა გუშინვე იყო აქ გამოთქმული ბატონი აკაკი მინაშვილის მიერ, რომ თუ ესეი არის ასასქვენ ზეპირად ამბობს და რაში გამოიხატება ეს, რომ მიუხედავად იმისა, თავდაცვის კოდექსი გასაჩივრების შემთხვევაში გაწვევასთან დაკავშირებით ავტომატურად აღარ აჩერებს წარმოდგენილი ინიციატივით გადაწყვეტილებას, გაწვევის გადაწყვეტილებას. Მიუხედავად ამისა, სასამართლოში სარჩელის შეტანის შემთხვევაში თუ დასაბუთებული იქნება და ასევე წარდგენილი იქნება შესაბამისი მტკიცებულება და სასამართლო მიიჩნევს, რომ აშკარა არის უკანონო გადაწყვეტილება, ან
გამოუსწორებელ ზიანს მიაყენებს დაუყოვნებლივი აღსრულება აქტის კონკრეტულ პირს, ამ შემთხვევაში შეაჩერებს. Სწორედ აი ამ საპროცესო კოდექსის 29 მუხლით აქტს და საკითხის საბოლოო განხილვამდე რა თქმა უნდა, ვერ მოხდება ჯარში წაყვანა. სხვა შემთხვევებში ეს პირისპირდება არაკეთილ სინიციერად ბოროტად გამოყენების უფლებას, რომელიც შესაძლოა მართლაც მომხდარ იყო, ვინაიდან შეიძლება დიდი ხანი გაგრძელდეს სასამართლოში საქმის წარმოება, ეს დააზიანებდა როგორც თავდაცვის უნარიანობის დაგეგმის ნაწილს, ასევე ახალგაზრდისთვისაც უნდა იყოს ცნობილი დროულად მიდის ჯარში თუ სხვაგვარად გეგმავს თავის ცხოვრებას და კარიერას. ეს რაც შეეხება კონკრეტულ ამ ცვლილებას, შემდეგი ცვლილება განხორციელდა მეხუთე ნაწილში, კონკრეტულად 65 მუხლის მეექვსე ნაწილს დაემატა შემდეგი წინადადება. 41 მუხლით გათვალისწინებული პროგრამების გავლის შემთხვევაში გავრცელდეს სამხედრო მოსამსახურისათვის კანონმდებლობით განსაზღვრული პასუხისმგებლობის მარეგულირებელი ნორმები. Da, ჩვენ ეს ბატონი თენგიზი შარმანაშვილის წინადადება გავიზიარეთ ამასთან დაკავშირებით. ასევე მეექვსე ნაწილმა განიცადა ცვლილება, რომელიც უკავშირდება ასევე 29 მითითება არის ადმინისტრაციული საპროცესო კოდექსის 29 მუხლზე გასაჩივრების შემთხვევაში, ანუ წინა შემთხვევა თუ იყო ასე ვთქვათ აღრიცხვასთან დაყენების შემთხვევა გასაჩივრება, ეს არის გაწვევასთან დაკავშირებით გასაჩივრების წესი. შემდეგი ცვლილება არის მე-12 ნაწილში. ბატონი გივი მიქანაძე შეინიშნა, რომელიც გუშინ დააყენა და გავიზიარეთ აისახა საკომიტეტო მოსმენაზე განხილვისას და აქვე არის ქალბატონი თეონას კითხვაზე პასუხი, რომ 2024 წლის იანვრამდე ვინც მოიპოვებს ონლაინ სტუდენტის სტატუსს, მასზე არ გავრცელდება ეს რეგულაციები, რომელიც ითვალისწინებს 2025 წლიდან სხვადასხვა ვარიაციების შეთავაზებას სავალდებულო სამხედრო სამსახურისა. ასევე მე-12 ნაწილს ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის შენიშვნის გათვალისწინებით დაემატა აქაც პასუხისგებლობის ნორმებთან დაკავშირებული რეგულაცია. ეს ბატონმა თენგიზმოს დააყენა ასევე. შემდეგი ცვლილება ამ კანონში, თავდაცვის კოდექსში არ განხორციელებულა. ეს იყო ასე ვთქვათ პირველ მუხში განხორციელებული ცვლილებები. მადლობა. მორჩეს მოხსენებელი და შენ მორჩე ბატონო. კი ბატონო, კარგი. დაზუსტებაზე თეონა აფუბანდა. ბატონო გრიგოლ, მაინც რა დავაზუსტოთ, რახან ხალხი საინტერესებს და მარტო მე რო არ ვიცოდე. ანუ მოქალაქე, რომელიც სწავლობს დისტანციურად საზღვარგარეთ უნივერსიტეტებში და აქვს აქტიური სტატუსი, ნიშნავს, რომ მან საბალაკავრო პროგრამაზე ან მაგისტრატურაზე ან დოქტორანტურაზე სალამს დაამთავრებს სწავლას და სტატუსი არ დაეკარგება, ის გათავისუფლებულია ამ შემთხვევაში სავალდებულო სამსახურისგან. ეს ერთი რომ დავაზუსტოთ, რომ გასაგები იყოს ყველასთვის. და მეორე ასევე მაინტერესებს დაზუსტების ნაწილში გამოქვეყნების მუხლებთან დაკავშირებით, რომელი შედის, კიდევ ერთხელ რომ განმარტოთ, რომელი შედის ზალაში გამოქვეყნებისთანავე, რა ნაწილები და რა 25 წლის 1 იანვრიდან და რა 24-ის, რო ახსნათ, ანუ მუხლები რაც წერია მე კი ვიცი, მაგრამ მაინც ხალხმა რო გაიგოს, იმიტომ რომ მათ ეხებათ ალბათ უპრიანი. გისმენთ ბატონ გრიგოლ? ბატონ, გეტყვით, რომ 2024 წლის 1 იანვრამდე ვისაც ექნება ონლაინ სტუდენტის სტატუსი, მასზე არ გავრცელდება ეს ახალი ინიციატივა, რომელიც გულისხმობს, რომ გადავადების საფუძველი აღარ იქნება ონლაინ სტუდენტის სტატუსი, მაგრამ იქნება შეთავაზებული სხვადასხვა ვარიაციები, მათ შორის სტუდენტებისთვის სპეციალურად შექმნილი პროგრამა, რომელიც თავსებად ხდის როგორც სწავლას, ასევე სამხედრო სამსახურს, მოგესწრებათ, ეს გულისხმობს ზაფხულში 1-4 წლის განმავლობაში.
Da, răce e că tuiton amokmedeba sam inițiativis, es amokmedeba oriatas od dahutitles pirueli ianuritan. Cioen, es va da aviret imitom, rom mogersenebat reforma horțiel deba oriatas od dahutitles pirueli ianuritan, da is variație miracari samfedro savaldebulo samsahuris gaulis, es programe bi oriatas od dahutitles pirueli ianuritan amokmedeba, da amtu samartlian ikneba, rom eșetauaze bașeguzlus, sorry, da amokmedeba da ugaușire, da amvadas. Da, na ce nis, akit hei practiculat, da amokmedeba ne bistanave, amokmedeba. Ძირითადად ეს იყოს სიახლეები რაც არის. Მადლობთ. Მეორე მუხლი. Არ განხორციელებულა სულები. Კითხვები არ არის, მესამე მუხლი. Სულელებები არ განხორციელებულა. Კითხვები არ არის, თანამშრომლობის არსულს გამოსვლა. Ამ პაკეტ შემოვალი შემდეგი პროექტი არასამხედრო ალტერნატიული შრომის სამსახურის შესახებ კანონში სულების შეტანის თაობაზე. Პირველ მუხლთან დაკავშირებით. Მუხლი პირველში განხორციელდა სულება. Kerzot meore punctii, da, ai caris mzgavsi, rogur, ciarși, gacui, asta în dacă și rebit, ce în cuau, ce anat, ai automatura, ca și cer de bares, gada scotile bagațul evisa, tum sa tava matet, tau dat fus codec și rom, iuhedo, tamisa, vosamate za, sa administrațiul sa procesul codexit, o zămeț hre muhlit, tu și ea paset individualul, ce în hoa și roma, tau o nebiva, astruleba, tam o usor evel zian smia, ca ne-a concretul, plus mas mainz, ce uzlia și ea ceros, es, gada scotile bagațul, storet, es, ce anat, ai arist, tam atrebulia. Avot, kitrobi araris, meori muhle. Meori muhle, când a cauși rebit, surlebe bi argan forțele bua. Kitrobi araris. Am pachet ce mori, am stat să apuc să codeșit surleba, pivă muhle. De aia, când forțele da, surlebe bi zirita da, te zgamum din areob da, adam e supleba da, dați-vă sada samu ca oco integrații, comitetis, și nici nu e bizga, romelis, practicul, hoela, gavitualis, sinet. Kitrobi araris, meori muhle. Meore muxa ce heba. Trule de bia, ca forțele. Mihail Sajul, zic. Nu e basmul țem, tu vreau tu a piruel muxi, a fost tot de bia, administrațiul procesis. Tama trebuie punctând dacă și de bia, promele ce heba, o stăm merte asmerues. Meori da mesame nacilebia, promotând dacă și revetet scondă, dar pe urisurul rom. Țire sa kithia, este ca tai tuton text și arismiti tebuli, arauguianes sami, am isnat tot cu modhida pixil de zda meri ase cit covid aima, tu scologada scotile bisa rezoluție nacile zgamot scade bidan, arauadres sami, dar arauguianes egusi calendarul lidrisa, este rom da pixil de sacta matebit, tai imave punctii, cu emotul cu ebolul, dar mesame striconie, s-a descatualis din ebuli ase tiram, ganci nebis gamot scade bidan. Meotre am is mehutei țara, da meotre roda pixil de zda, da ima tu sit cu ebolul, scotile bisa rezoluție nacile zgamot scade bidan, meșude calendarul dres. Da, იგივე საკითხს უკავშირდება მესამე პუნქტი არის გათვალისწინებული დასაწყისში ტექსტი ასე მიდის თუ დასაბუთებული გადაწყვეტილების დასაბუთებული განჩინების აქრო დაემატოს ან გადაწყვეტილების სარეზოლუციო ნაწილის გამოცხადებას არ ესწრება გასაჩივრების უფლების მქონე პირი აი ეს რომ დაემატოს ან გადაწყვეტილების სარეზოლუციო ნაწილის გამოცხადებას და შემდგომ ტექსტი ასე გაგრძელდება დასაბუთებული განჩინების გამოცხადების ნაცვლად იქნება ან გადაწყვეტილების სარეზოლუციო ნაწილის გამოცხადების თარიღი დასაბუთებული გადაწყვეტილების დასაბუთებული განჩინების ასლის მისთვის მისი წარმომადგენლისთვის გაგზავნასა და ჩაბარებას უზრუნველყოფს სასამართლო სამოქალაქო საპროცესო კოდექსის 70-78 მუხლებით დადგენილი წესით ასე რომ დაკორექტირდეს პრინციპში ეს იქნება მთლიანად პრაქტიკულად სრულყოფას მოახდენს ნორმისას მადლობთ მადლობთ შემდეგი პროექტი ამ პაკეტში პერსონალ მონაცემზე დაცვის თუ პასუხან კიბათ დიახ ბატონო მიხეილ მე როგორც ხვდები აქ საუბარი არის გარკვეულწილად დღეების გაზრდაზე მხარისათვის რაც აუმჯობესებს მის ასე ვთქვათ უფლებებს და პრინციპში ეს მისაღები და გასაზიარებელი შენიშვნა მადლობთ შემდეგი ამ პაკეტში პერსონალ მონაცემზე დაცვის შესახებ კანონში ცვლილება არ განხორციელებულა ცვლილება ხვდები არ არის მეორე მუხლი Aga Horcelu, Horcelu. Și în lei, persoana a ce dat și să hep ca nu știu, de la primul muxel,
Acat argoks. Ichebi aris meore mukhli. Argoks tsulebebi. Ichebi aris. Shendegi sabiudzheto kodekshi tsuleba. Ar aris tsuleba. Ichebi aris meore mukhli. Arts meore mukhli. Ichebi aris da bolo adgul titmatolis kodekshi tsuleba. Pirvel mukhli. Ar gankhortsebula tsuleba. Aris kitkhebi meore mukhli. Arts meore mukhli ar gankhortsebula. Ichebi aris tsanaoxsenlos arsurs gamusva komitetebs arsurs opozitsias arsurs umvalesobos. Pardon? Umrale sobis, aharit batonul Grigorșului, da, am zandet, hotit suti, batonul Tengișana nașu. Batonul Tavdomare, colegul meu, și aici le va arski hrida, tema ze gamos la magram. Rodesat Starbucks, Zidan Modis, opozitorii Hridan, iseti propaganda, Romesas Halki Ismens, Amas, Tundas Mokle, Tuargaeca, Pasuhi, Šeliba Vilmes, Dačeš, Tabeč Diliba, Proragat se iseti tipis, propaganda da še niš ne bi objekturija, da Sildeba, Tukat Jurdjulik Amatis Parglebs, da Matlac Ragaca iseti Zalian Sudir Amkteba, Čvenstavs, Tadotis Peruši. Ძალიან სამწუხაროა, რომ ასეთი პროპაგანდა უკვე კარგახანია მიმდინარეობს და ამას ასე უპასუხოთ, ვერ დავტოვებთ. Პირველი რაც უნდათ გაეკეთებინათ თქვენს, რომ სულ ახლა ხან მივიღეთ კოდექსი და ესე იგი მოუმზადებელი იყო, ასე მოკლე ხანში თუ ასეთი ცვლილებები იქნა, იქნებოდა შემოსატანი. Რაც არის ძირშივე არასწორი და რით არის ეს განპირობებული? Ეს არის განპირობებული იმით, რომ არიან სერიოზულად მომზადებული ჯგუფები, რომლებიც დღიდან კანონის მიღებისა იწყებენ მუშაობას იმ თემაზე, რა ახალი შემოვლითი გზები მოიფიქრონ გაწვევის თაობაზე თავის ასარიდებლად. Და ყოველი ასეთ დაკვირვების შემდეგ შემდგომი ნაბიჯი არის გადასადგმელი. Აი ახლა კი ეს ხვრელების ამოქოლვა დაიწყო ამ თემაზე. Da, dar cum le bulliu, arăt, ce-a dat, ce-i derea, ca să-l smoi pe creme, de-a derea, ca să-l gătebe, le-a creme. E sari, ce-i nici sașine, le-i dialoba. Da, ma sa se upa suhot, vei dal toit. Teli manca ne mușau, sa ma ze, rom, eshurele, bigamo igonon, rata masobriva, ce-i ma ahal gazde, ma geri pe cron rom, es ragața sapati omovali oba chiararis, sakartolos, jarși sam sahuri, arame, dar is monoba, es mati terminologia. Da, mat boi pe creme, ragața ahali. Metodebi, რომ ამონობისგან თავი დააღწევინონ. Ეს არის კატასტროფა. Საქართველოს პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ ამ კოდექსის ამოქმედების შემდეგ 10 წელი მაინც დაგვჭირდება, რომ 100.000-იანი რეზერვი შექმნათ. Რომ თქვენიცით, რომ ჯარი ჯარია, მაგრამ თუ ტოტალურ თავდაცვაზე უნდა ვიფიქროთ და ჩვენმა მტერმაც უნდა იცოდეს, რომ ჩვენ ამის პოტენციალი გვაქვს, მან ისიც უნდა იცოდეს, რომ ეს რესურსი მომზადებული არის და კარგახანს იფიქროს, დაესხას თუ არა საქართველოს თავს. Dar asta tipi ziani შეიძლება მიადგეს ასეთ თავდასხმის დროს. Მე ჩემი ასაკიდან გამომდინარე და ბევრი ხარ თაკ დარბაზში ისეთები, რომლებმაც ძალიან კარგად იცით, რამდენი მოუმზადებელი ახალგაზრდა შეეწირა აფხაზეთის ომს და ასე შემდეგ. Გულანთებული ბიჭები მიდიოდნენ ისე, რომ იარაღის სროლას სწავლობდნენ ფრონტის ხაზზე. Და უამრავი ადამიანი დაიჭრა და გარდაიცვალა იმის გამო, რომ იარაღთან მოპრობის წესებიც კი არ იცოდნენ ბოლომდე წესიერად. Და da, ასეთ მდგომარეობაში უნდა დავჭერთ ამდენი წლის შემდეგაც. Ისედაც 10 წელი დაგვჭირდება 100.000-იანი რეზერვი რო შევქმნათ სამომავლოდ საქართველოში ამ აქედან გამომდინარე და ახლა ესეც თუ ჩავშალეთ 10 წლის მერეც არ გვეყოლება ეს რეზერვი. Და მე მაშინდელი ღმერთმა დაგვიფაროს და რაღაცა რომ მოხდეს, გულანთებული ბიჭები ასევე მომზადებლები უნდა წავიდნენ ფრონტის ხაზზე და ვინც გადარჩება ის გადარჩება და ისწავლის ამ ელემენტარულ წესებს, თქვა იარაღთან მოპყრობის თუ საბრძოლო მოქმედებაში მოქცევის და დანარჩენები უნდა დაიხოცონ. Აი ამისკენ უნდა ვიმოძრაოთ, ეს არის დაუშვებელი. Ყოველგვარი ნაბიჯი ჩვენ ხარს დაუჭერთ თავდაცვის სამინისტროს და საქართველოს მთავრობას და ჩვენც ვიქნებით ინიციატორები. Როგორც კი შევამჩნევთ, რომ ბოროტად იქნება გამოყენებული ეს კანონმდებლობა და რაღაცა ხვრელების ზებრა დაიწყება, იმავე დღეს დავაინიცირებთ 150 შესორება რო დაგჭირდეს შეცატანი თავდაცვის კოდექსში, ამ ხვრელებს ჩვენ არ დავტოვებთ. Იმიტომ რომ ეს არის საქართველოს მომავალი, ეს არის საქართველოს სახელმწიფოებრიობის მთავარი ხერხემალი, ჩვენი თავდაცვის სისტემა
და ამის გარეშე საქართველოს მომავალი არ ექნება და ვერც ვერავის მივცემთ იმის საშუალებას, რომ საქართველოს მომავალი მომავალ საფრთხეს შეუქმნას. აი სულ ეს მინდოდა მეთქვა, ისევე მეორებ შეიძლება არ ღირდა ამის ეხლა გამოსვლა და ლაპარაკი, მაგრამ ამ პროპაგანდას ასე არასდროს აღარ დავტოვებთ უკვე. ეს უნდა იცოდეს ყველა. მადლობთ. მადლობთ. გასმის სიტყვა თუ გსურთ. მადლობთ, საკითხი განხილულია. შემდეგი დღესასწრის მერვე საკითხი საქართველოს მთავრობის სტრუქტურის უფლებამოსილებისა და საქმიანობის წესის შესახებ. მეორე მოსმენთ, მოხსენებელი ბატონი ვახტანგ ბაჩიაშვილი. მოგესალმებით, მეორე მოსმენით წარმოგიდგენ საკანონმდებლო პაკეტს ძირითად კანონთან, მთავრობის სტრუქტურის უფლებამოსილებისა და საქმიანობის წესის შესახებ კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე, თანდევი 61 კანონპროექტით, როგორც მოგეხსენებათ, აღნიშნული საკანონმდებლო ინიციატივა შეეხება ახალგაზრდობის მიმართულების, პოლიტიკისა და აღმასრულებელი რგოლის, განათლებისა და მეცნიერების სამინისტროში გადატანას, კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროდან. არსებითად იგივეა, როგორც ძირითადი კანონი, ისე თანდევი კანონპროექტები ერთ-ერთ კანონპროექტში გამომდინარეში კომიტეტის, წამყვანი კომიტეტის შემოთავაზებით შევიდა იურიდიული ხასიათის სისტემური დაზუსტება. მადლობთ. კარგი, მაშინ გამომდინარე იქიდან, რომ დიდი პაკეტია, ბევრი კანონპროექტიც შედგება და როგორც თქვენ აღნიშნეთ, აკრაინი მშრომელი ცვლილება არ ყოფილა. მიუყვები მე და დარბაზში ვიკითხავ კითხვები, რასთან დაკავშირებით იქნება, ასე რომ გავუყვებით და ნახოთ თუ იქნება კითხვები. პირველ მუხთან არ არის კითხვები, მეორე მუხთან არ არის კითხვები, მესამესთან არ არის, მეოთხესთან არ არის. შემდეგი პროექტი არის ბავშვთა და ახალგაზრდულ კავშირების სახელმწიფო მხარდაჭერის შესახებ. პირველ მუხლის პირველ პუნქტთან არ არის, მეორე პუნქტთან. ეს კანონპროექტია, თუ შეიძლება ვიტყვი, აქ კომიტეტის შემოთავაზებით მოხდა მეორე მუხლში არსებული ნორმის ამოტანა ძირითად მუხლში, მეექვსე მუხლში, რაც ითვალისწინებს მაკონტროლებელი ცნების ატანას ძირითად კანონპროექტში, იმიტომ რომ ამ რედაქციაში წარმოდგენილი იყო ცვლილებაში, რომ ახალგაზრდობის სააგენტოს მაკონტროლებელი არის განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტრო და კოდიფიცირებულ ვარიანტში რომ არ დაიკარგოს, ჩაჯდება მეექვსე მუხლში და აისახება ძირითადი კანონის მეექვსე მუხლში და შესაბამისად ამოვარდება ცვლილების გარდამავალი მუხლისთან ეშინა არსი. ეს არის ერთადერთი ცვლილება, რომელიც განიცადა პირველი მოსმენის შემდეგ თლიანმა პაკეტმა. მადლობა, კითხვები არ არის, რაც მესამე მუხთან კითხვები არ არის. შემდეგი ბავშვთა და ახალგაზრდული კავშირის სახელმწიფო მხარდაჭერის შესახებ ცვლილებებში ცვლილების შეტანა. პირველ მუხთან არ არის, მეორესთანაც კითხვები არ არის. შემდეგი ამ პაკეტში ზოგადი განათლების შესახებ. პირველი მუხლის პირველ პუნქტთან არ არის, მეორესთან არ არის კითხვები, მესამესთან, მეოთხესთან არ არის კითხვები, მეორე მუხთან არ არის კითხვები. შემდეგი ამ პაკეტში უმალესი განათლების შესახებ განვითარება. პირველ მუხლის პირველ პუნქტთან არ არის კითხვები, მეორესთან, მესამესთან, მეოთხესთან, მეხუთესთან, მეექვსესთანაც არ არის კითხვები, მეორე მუხთანაც არ არის კითხვები. შემდეგი ამ პაკეტში სახელმწიფო ბაჟის შესახებ განვითარება. პირველ მუხლის პირველ პუნქტთან და მეორე პუნქტთან არ არის კითხვები, მეორე მუხთან არ არის კითხვები. შემდეგი ეროვნული საარქივო ფონდისა და ეროვნული არქივის შესახებ განვითარება. პირველ მუხლის პირველ პუნქტთან არ არის კითხვები, მეორე პუნქტთან არ არის კითხვები, მეორე მუხთან არ არის კითხვები. შემდეგი საგადასახადო კოდექსში ცვლილება. პირველ მუხლის პირველ პუნქტთან არ არის კითხვები, მეორესთან არ არის, არც მეორე მუხთან არ არის კითხვები. შემდეგი სპორტის შესახებ კანონში ცვლილება. პირველ მუხლის პირველ პუნქტთან არ არის, მეორესთან არ არის, მესამესთან არ არის, მეოთხესთან არ არის, მეორე მუხთანაც არ არის. შემდეგი ადმინისტრაციულ სამმართველოთა კოდექსში ცვლილება. პირველ პუნქტთან, პირველ მუხლის პირველ პუნქტთან არ არის, მეორე პუნქტთან არ არის, მეორე მუხთანაც არ არის კითხვები. შემდეგი ბავშვის უფლებათა კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ. პირველ მუხლის პირველ პუნქტთან არ არის, მეორესთან არ არის, არც მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე, მერვე პუნქტებთან და ასევე არ არის კითხვები მეორე მუხთან. შეზღუდული შესაძლებლობა მქონე პირთა უფლების შესახებ. პირველ მუხლის პირველ პუნქტთან არ არის, მეორესთან არ არის, მეორე მუხთანაც არ არის კითხვები. სქესობრივი თავისუფლებისა და ხელშეუხლების წინააღმდეგ მიმართულ დანაშაულთა ბრძოლის შესახებ კანონშეცვლილებას. პირველ მუხთან არ არის კითხვები, მეორესთან არ არის კითხვები. პროფესიული განათლების შესახებ კანონშეცვლილებასა. პირველ მუხთან არ არის კითხვები, მეორესთან არ არის კითხვები. შემდეგი განათლების ხარისხის განვითარების შესახებ კანონშეცვლილებაა. პირველ მუხლის პირველ პუნქტთან და მეორესთან არ არის კითხვები, არც მეორე მუხთან არ არის კითხვები.
შემდეგი მეცნიერების, ტექნოლოგიებისა და მათი განვითარების შესახებ კანონში ცურვა. პირველ მუხლის პირველ პუნქტთან, არ არის მეორესთან, არ არის მესამესთან, არ არის მეორე მუხლთანაც არ არის კითხვები. შემდეგი მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიის შესახებ. Pirul muhlis, pirul punctan, araris meoristan, araris meori muhtanat, araris kitkhvebi. Shemdegi sajo samt siuglupi shesakheb kanushtsvloba kitkhvebi pirul muhlis, pirul punctan, meoris punctan da meori muhtan araris. Shemdegi aras utsvanta martsajulebis kodeshi tsvlebis shetaris shesakheb kitkhvebi pirul muhtan da meori muhtan araris. Shemdegi magamtia regionshi ganitebis shesakheb kanushtsvloba. Kitkhvebi pirul muhlis, pirul punctan, meoristan, araris, ars meore muhtan, kitkhvebi araris. Shemdegi mkatsi aghutskvis formebis shesakhe kanushtsvleba. Pirul muhtan, araris, meore muhtan, araris. Shemdegi tsiteli nuskhisa da tsiteli tsignis shesakhe kanushtsvleba. Pirul da meore muhlebtan, kitkhvebi araris. Chamtsolobis datsis shesakhe sakartvelos kanushtsvlebis shetanis taobaze. Pirul muhlis, pirul meore punctan, kitkhvebi araris, meore muhtan, kitkhvebi araris. Shemdegi sazgadobis jamtsolobis shesakhe kanushtsvleba. Pirul da meore muhlebtan, kitkhvebi araris. Shemdegi saekimo sakmeobis shesakhe kanushtsvleba. Pirul muhlis, pirul meore punctan, kitkhvebi araris, meore muhtan, kitkhvebi araris. Shemdegi sotsialuri mushaobis shesakhe sakartvelos kanushtsvleba. Pirul muhlis, pirul meore punctan, araris kitkhvebi, meore muhtan, araris kitkhvebi. Shemdegi დასაქმების ხელშეწყობის შესახებ კანონში ცვლილება მუხლი პირველის პირველ მეორე მესამე პუნქტებთან კითხვები არ არის მეორე მუხთან კითხვები არ არის შემდეგი სისხლის და მისი კომპონენტების დონორობის შესახებ კანონში ცვლილება პირველ მუხთან არ არის კითხვა მეორესთან არ არის კითხვა შემდეგი საერთაშორისო დაცვის შესახებ კანონში ცვლილება პირველ და მეორე მუხლებთან კითხვები არ არის ადამიანთ ვაჭრობის წინააღმდეგ ბრძოლის შესახებ კანონშიცვლილება პირველ მუხლის ორ პუნქტთან და მეორე მუხლთან კითხვები არ არის. შემდეგი ადრეული და სკოლამდელი აღზრდის და განათლების შესახებ კანონშიცვლილება პირველ მუხლის პირველ პუნქტთან, მეორე პუნქტთან, მესამესთან, მეოთხესთან, მეხუთესთან კითხვები არ არის. მეორე მუხლთან კითხვები არ არის. შემდეგი ქალთა მიმართ ძალადობისა და ოჯახში ძალადობის სახვითი ძალადობის ხელთა დაცვისა და დახმარების შესახებ კანონშიცვლილება პირველ მუხლთან არ არის კითხვა მეორესთანაც არ არის კითხვა ნარკოტიკული დანაშაულების წინააღმდეგ ბრძოლის შესახებ პირველ მუხლთან არ არის კითხვა მეორე მუხლთან არ არის კითხვა მეზღვაურთა განათლებისა და სერტიფიცირების შესახებ კანონშიცვლილება პირველ მუხლთან და მეორესთან არ არის კითხვა შემდეგი სააღმასრულებლო საქმიანობის ლიცენზირების შესახებ პირველ მეორე მუხლებთან კითხვები არ არის. შემდეგი პატრონობის კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ პირველ მუხლის პირველ მეორე პუნქტთან მეორე მუხლთან კითხვები არ არის. შემდეგი სპეციალური პეტენციური სამსახურის შესახებ პირველ მუხლთან და მეორესთან კითხვები არ არის. შემდეგი საბუჯეტო კოდექსში ცვლილება პირველ და მეორე მუხლთან კითხვები არ არის. შემდეგი კულტურის შესახებ კანონში ცვლილება პირველ და მეორე მუხთან კითხვები არ არის. შემდეგ კულტურის მემკვიდრეობის შესახებ კანონში ცვლილება პირველ მუხლის პირველ მეორე პუნქტთან და მეორე მუხთან კითხვები არ არის. შემდეგი კულტურის ფასობრივად სასოფლო საქართველოდან გატანისა და შემოტანის შესახებ პირველ მუხლის პირველ მეორე პუნქტთან არ არის კითხვები, მეორე მუხთან არ არის კითხვები. შემდეგი მუზეუმების შესახებ კანონში ცვლილება პირველ და მეორე მუხლები კითხვების გარეშე. შემდეგი მუზეუმების შესახებ ცვლილებებში ცვლილება აქაც პირველ და მეორე მუხლთან კითხვები არ არის. შემდეგი პროფესიული თეატრების შესახებ კანონში ცვლილება კითხვები მუხლებთან და პუნქტებთან არ არის. ეროვნული კინემატოგრაფიის სახელმწიფო მხარდაჭერის შესახებ კანონში ცვლილება კითხვები არც ერთ მუხლთან და პუნქტთან არ არის. შემდეგი საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის შესახებ კანონში ცვლილება პირველი მუხლის პირველ პუნქტთან და მეორე პუნქტთან კითხვები არ არის, მეორე მუხლთანაც კითხვები არ არის. შემდეგი საბიბლიოთეკო საქმის შესახებ განვითარდება პირველ მეორე მუხლთან კითხვები არ არის. შემდეგი სახელმწიფო ქონების შესახებ განვითარდება კითხვები პირველ მეორე მუხლთან და მათ მიმართებთან არ არის. ლატარიების საზარტული და მომგებიანი თამაშობების მოწყობის შესახებ განვითარდება კითხვები არ არის. საქართველოს დღის კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ კითხვები არ არის. სამშობლოს დაცვისა და დაღუპულთა და ომის შემდეგ გარდაცვლილ მემართა ხსოვნის უკმაყოფილების შესახებ განვითარდება პირველ მეორე მუხლებთან კითხვები არ არის.
Documentii sau alte bolu exemplare 6 sahe, primul meu punct, care mi-a dat ce pasă în scodă și sudeva, primul meu punct, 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 primul Umbral este vorba. Arsul, tasmul, situatul, sult. Madloba. Madlob, sagitri, anhiluri. Șendegi, tristesigi, samuzda, mijat, sagitri, mijat, zamet, șesre, canuși, culebi, șetani, stau baze, meori, mosmei, moxenevi, batoni, Mihail Sargevic. Bogă salmevit, zarmogit gând. Meore mosmenit gansahilodat, canon proiect, mecarmet 6 sahartulus, canon șculele bișetani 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 6 sahartulus, Tavazuste, cobralot, rom, cușinogor, țaginișna, pirul muhlis, acue puncte stanahmat, pirul puncte, ora s-a urmărit tot mete muhlis, nacul a dritit, da pixire bulitare, ghi s-a orientat s-a odsta hutitilis, pirul Ian Ramde, amis nacul a dritit, ne-a orientat s-a odsta hutitilis, pirul April Ramde. Pecue puncte, ne-a asegan s-a zhuruli, daima teba, pirul, pirul puncte, șemdeg, daima teba, șemdeg și narcis, pirul prima, da pirul, tram, pirul, erti, rua puncte. Mă bate de erti tertmeti puncte B, erti prima puncte, ase ce am ocalib deba, am muhlis pirul puncte, mitite bulivalde bule bise, usrule blobise, am hva și am canonis am ocme deba, am de registrire bule sacarmos, șem gum mos de udasit hobi, garda am muhlis pirul rua puncte, gatualistine bule sacarmo e bisa, ta e sit hobi, am ovada danarceni gabrizel deba, usrulelat. Șemdeg, pirul secunda, pirul terția, pirul quarta, quinta, esendi, usrulelia. Ecuși șuidiți aseve usuleliate, erti rua, națulat tavda pirulat ce măsavaze buli redacții sa rați hotarige bu tekstii, ahla ce am ocalib deba, am guare formulire vita, ne bam învățet gamova cărnura, că si ahlea, dar alise sa sa huli gamova darige bu tekstii. Oriate s-a odsta od hitlis pirueli mai sidan, sacarmos, tazuste bulia garda individualuri mecar misa pchilebit, partniori, an partniori, biromelte sa putreba și arse bulițile, bis odenoba, arimateba, ormodstat, procent, upleomosilia, mimartos, ma registrele bel organos, sacarmos registrații, gaukme bis șesahed mothonit, sacarmos registrații, gaukme bis șesahed lebelia, ganhorcil de șemdegi pirobe bis ertroula, dar se bobi șemhevaș. Acum puncte gâhlau, mimartuiz, dristuiz, ta amtaritam de ucanaskneli, hutitlis ganmaulubași, sacarmo, araris, registrele buli, a acue puncte, sajaru registr și udravinivtis mesa cutred, a becue puncte, mecarmeta de samicarmeo, da ara samicarmeo, ara comerciul, juridiul pirta, registr și schua sacarmostilis mesa cutred, becue puncte, mimartuiz, dristuiz, da amtaritam de ucanaskneli, hutitlis ganmaulubași, sacartulu și nagasakmeta sa ministrus, vom sa hulebi sa agentu, sa registrație, monacenta baza și masi ara registrele buli, sa transporto, sa șualeba, gecue puncte, emate baseve, sacartulu, spinesta sa ministrus, martulu, speru, șemovali, sajaru samartlis, juridiul lipiris, șemosaulebi, sam sa hulis monacene bit, sacarmos are ritzheba, sagada sahado, davalianeba, arakus ardgenili, sagada sahado,
საბაჟო დეკლარაცია და არ აქვს გადახდილი შესაბამისი გადასახადი მოსაკრებელი საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად მიმართვის დღისთვის და ამ თარიღამდე უკანასკნელი 5 წლის განმავლობაში. Ამის შემდეგ გათვალისწინებულია 1-9 პუნქტის დამატება, ამ მუხლის 1-8 პუნქტით გათვალისწინებული მიმართვის წარდგენის შესახებ ინფორმაციას მარეგისტრირებელი ორგანო აწვდის საქართველოს ფინანსთა სამინისტროს მმართველობის სფეროში შემავალ საჯარო სამართლის იურიდიულ პირს შემოსავლების სამსახურს არაუგვიანეს 10 სამუშაო დღისა ამ მიმართვის მიღებიდან. Ეს ინფორმაცია იგივე ვადაში უნდა გამოქვეყნდეს მარეგისტრირებელი ორგანოს მიერ ამ მუხლის 1 სექუნდა პუნქტით დადგენილი წესით. Ემატება ასევე 1-10 პუნქტი ამ მუხლის 1-8 პუნქტით დადგენილი მიმართვის საფუძველზე საწარმოს რეგისტრაციის გაუქმება დასაშვებია მიმართვის წარდგენიდან 3 თვის გასვლისთანავე და ბოლოს 1-11 პუნქტი ამ მუხლის 1-8 პუნქტით გათვალისწინებული მიმართვის წარდგენისას პირი უფლებამოსილია თავად მოიძიოს ამავე პუნქტში მითითებული გარემოებების დამადასტურებელი მტკიცებულებები ან მოითხოვოს ამ ინფორმაციის მოძიება მარეგისტრირებელი ორგანოსგან. მარეგისტრირებელი ორგანო ვალდებულია უზრუნველყოს ამ მუხლის 1-8 პუნქტით გათვალისწინებული მონაცემების შეგროვება საწარმოს შესახებ, თუ მიმართვისას მოთხოვნილი იქნება მონაცემების ასეთი გზით მოძიება. მარეგისტრირებელი ორგანო უფლებამოსილია ასეთი მომსახურების გაწევისთვის მიიღოს საფასური, რომელიც განისაზღვრება მთავრობის შესაბამისი დადგენილებით, საფასურის ოდენობა არ უნდა აღემატებოდეს 150 ლარს. Ეს გახლავთ იმ პრინციპისთვის, რომ მაქსიმალურად ნაკლებად ბიუროკრატიული იყოს ასეთი მოთხოვნის წამოყენება და შესაბამისად ეგრეთ წოდებული ერთი ფანჯრის პრინციპით განხორციელდეს მომსახურება. Ალბათ, კითხვები არ არის მეორე მუხთან დაკავშირებით. მეორე მუხში ასეთი ცვლილება გვაქვს იმის გათვალისწინებით, რომ საფასურთან დაკავშირებით ახალი ცვლილებაა დავყავით ეს გარდამავალი და დასკვნითიდებულება. მეორე მუხლი ჩამოყალიბდება ამგვარად: საქართველოს მთავრობამ ამ კანონის ამოქმედებიდან 2 თვის ვადაში უზრუნველყოს ამ კანონის პირველი მუხლის ბანიქვე პუნქტით გათვალისწინებული მეწარმეთ შესახებ საქართველოს კანონის 254 მუხლის პირველი 11 პუნქტით განსაზღვრული კანონქვემდებარე აქტის გამოცემა. Და მესამე მუხლი იქნება ის, რაც მანამდე მეორე სახით იყო ჩამოყალიბებული ამოქმედების ვადა, ეს კანონი ამოქმედდება 2024 წლის 1 იანვრიდან. Ალბათ, კითხვები არ არის, თანამხსენებელ სასრულს გამოსვლა, კომიტეტებს, ოპოზიციას, უმრავლესობას, არსულ დასკვნით სიტყვა თქვით. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ პირველ ეტაპზე მხარდაჭერისთვის და მოგიწოდებთ ახლაც მხარდაჭერისთვის. დიდი მადლობა, საკითხი გასულა. Შემდეგ პროკურატურის შესახებ ორგანო კანონში ცვლილების შედანის თაობაზე პაკეტი მეორე მოსვლით მოხსენებელი ბატონი ანრი ოხანაშვილი. მოგესალმებით, ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე, პატივცემულო კოლეგებო, მეორე მოსვლით დადგენილი წესით მსად ვარ განვიხილოთ წარმოდგენილი ცვლილებები. Მადლობა. Პირველი მუხლის პირველ პუნქტთან დაკავშირებით თუ არის კითხვები? კითხვები არის. ზოგადად ვიტყვი, რომ საკომიტეტო მოსმენის ფარგლებში ცვლილებები შევიდა გარკვეული ტექსტში და ეს ტექსტი არის ბოლო ვერსია გამოგზავნილი დარიგებული, ამიტომ ამ შეტანილ ცვლილებებს უკვე დამატებით აღარ გავაშვა. კი ბატონო. მეორე პუნქტთან თუ არის კითხვები? არ არის. მესამესთან კითხვები? არ არის. მეოთხე პუნქტთან? არ არის. მეხუთე პუნქტთან? არ არის. მეექვსე პუნქტთან? არ არის. მეშვიდე პუნქტთან? არ არის კითხვები. მერვე პუნქტთან? არ არის. მეცხრე პუნქტთან? არ არის. მეათესთან? არ არის. მეთერთმეტე პუნქტთან? არ არის კითხვები. მეთორმეტესთან? არ არის. მეცამეტესთან? არ არის. მეთოთხმეტე პუნქტთან? არ არის კითხვები. მეორე მუხთანაც არ არის კითხვები. ამავე პაკეტში შემოვარდა საჯარო დაწესებულებაში შრომის ანაზღაურების შესახებ კანონში ცვლილება. პირველ მუხში პაკეტში ინარჩუნებული დაზუსტება განხორციელდა კომიტეტის ფარგლებში. ბატონო, კითხვები არ არის, მეორე მუხთან კითხვები არ არის. შემდეგი ამ პაკეტში სისხლისამართლის კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ პირველ მუხლის პირველ პუნქტთან დაკავშირებით კითხვები არ არის. ცვლილებაში არის. კი ბატონო, მეორესთან კითხვები არ არის, მესამესთან კითხვები არ არის. მეორე მუხთანაც კითხვები არ არის. ბოლო პროექტი თანამშრომლებს არსულს გამოსვლა, კომიტეტებს, ოპოზიციას, უმრავლესობას, არსულს დასკვნით სიტყვა თუ გსურთ, გთხოვთ მხარდაჭერას კოლეგებს. მადლობთ, სამხრივ განხორციელება. შემდეგი, ბუნებრივი რესურსებით სარგებლობისთვის მოსაკერული შესახებ კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე მეორე მოსმენით მოხსენებელი ბატონი ანტონ ობოლაშვილი.
Madrugă, bătăm o tabără de mare, mă găsesc la colegebo, țarmă cât gând, mă vor emosmenit, unei brevi resurse, sarge blogistuis, mă să greb lebi și saheb, să cartul o scanoși, sui lebi și șetanis tau baze. Țarmă gând, ca nu proiectit, sui leba ședis, unei brevi resurse, sarge blogistuis, mă să greb lebi și saheb, să cartul o scanoși, mehute, muhși, da bune brevi resurse, sarge blogistuis, mă să greb lebi, ca nahlebuli, ca nahlebuli, Ani s-a scurba, ert cubur, metru, cușa, hreșis, mă poe bistuies, naturat, oci tetrisa, samuci tetristi. Lot spiriul muhtan, kithobi araris, spiriul muhtanat, kithobi araris, tana uselis, arsus la musla, comiteteps, opoziția sunarisul, arsus, da sunt ce tot absurd. Didi madruba. Adlob, s-a vitri gansulia. Parlamentul Europei, mesam emosmenistuis, armogidgenț, amisia de farmaceutul, sakmen, mesam sakatul, scanuși, cele bișetani stau baze proiect, scanuși, heba, martuli, șesli, șetahmebis, sakanum de bodonezia, hierbas, inovațiile, medicamente, bișes, ridustuis, cele lebe, bime, emosmeni, șem de cașesu. Am luat redacțiul Hasat Șenișunebi. Araris, meore proiecte, am pachet și Sahamtul și scutul obișnuit să fie ca nu-și cule va. Sahamtul și scutul obișnuit să fie ca nu-și cule va. Sahamtul Meu remosmenistuis, armogidgent, narcoticul se așeală pe psihotropul, nimtiere pe precursorul pe de narcologiuri, dahmele pe șesah, pe sacartul, scan și cele pe șetanis, taubaze proiect, rațu ca și teba, țarte și orice valde bule pe șesul lebas, s-a doart, muhlo privit, am fel bistris. Eu am muhlis pe eu punctam, kithobi, araris, meu remuhtam, kithobi, araris, meu remuhtam, kithobi, araris, tanul se mbe, sarsul s-a musulat, pomidă pe sarsul, opoziția, sunul se mbe, sarsul s-a smutit, potul s-a smutit, potul s-a smutit, Adlot Zavitri Gafiuri. As mehute Zavitri, as evit când smire gamusadani, Giantelovis, Dacu, Șesahi, Kanuși, Culeba, Pirveni, Mosmenit, Paketi. Tiri Madloba, Irveli Mosmenistuis, Sec Armogit Gen, Sakartos Tarubis Mieri, Inițirebis Sec Armogit Genil Canon Proiect, Giantelovis, Dacu, Șesahi, Sakartos, Kanuși, Culeba, Bishet, Anis, Taubaze, Akwe, Aris, Ori, Canon Proiecti, Damatebiti, Escahlautu Maglis, Gangre, Bishet, Sakartos, Kanuși, Culeba, Bishet, Anada, Seve, Sakim, Sakim, Bishet, Sakim, Promelit, Administrațiul, Samarta, Targovis, Codex, Sakim, Culeba, Pirulicși, Giantelovis, Dacu, Sakim, Kanuși, Culeba, Motivația, Gahlautisrom, Giantelovis, Sistemași, Dres, Ectinis, Dabibia, Kali, Statusi, Sakanul de Blagiareba, Mati, Profesiuli, Sakmianubis, Charcio, Profesiuli, Pasuhis, Geblobis, Mecanismi, da se vei harski susunul copii sistemă, sa ca nu-mi deblu doneze ca să zguliararis. Sistema și dres, echimi, ectantan, tana pardoba, aris, dabali, vidres, gahlaut, europis, da, americi, șertebuli, statebis, parglepsi, tu, da, saluri, practica, mi utiteps, rom, er, techimze, unda, mușaubdez, othi, ectani, idealul șemtholași, centane, smaciunebeli, aris, er, echimze, erze, naglebi, ectani, arăți gargoțile, ucașir de pa, profesii, arăți stabilul, samartle priv status, arăți nișul lui Anjarum, ca nu îndeplubiți parcle și da regulire testa, ectani da pe via cali, șeuert test, regulire bade, specialul pe bis, nu schas. Ca nu în proiectit, Gansas Hulia, pe via cali stuis, ahali,
წოდება, ეგრეთ წოდებული მიანი ექთანი, რაც არის მისაღები და სასურველი დასახელება პროფესიული ჯგუფისთვის, რომ კარიერა და ეს პროფესია გახდეს მეტად მიმზიდველი ყველასთვის, ეს არ იყოს გენდერულად სენსიტიური დასახელება და ასევე არ იყოს მეტად ტრადიციული დასახელება და ქონდეს სპეციალიზირებული სახე. Ეს არის ერთ-ერთი ცვლილება. Კანონში, ჯანდაცვის შესახებ კანონში ემატება ახალი თავი ექნის და მიანი ექნის განათლება და საქმიანობა. Კანონის ზოგადი ჩანაწერი ადგენს ექნის და მიანი ექნის ძირითად მოვალეობებს ამოცანებს, ამასთან მათი საქმიანობის შინაარსი და მოცულობა დამატებით განისაზღვრება პროფესიული სტანდარტით კანონქვემდებარე დონეზე, როგორც ეს რეგულირდება ექიმების შემთხვევაში. Ექთინის და მიანი ექთინის განათლება განხორციელდება ეროვნული კვალიფიკაციების ჩარჩოს მეხუთე საფეხურზე, პროფესიული და მეექვსე საფეხურზე ბაკალავრიატი. Ასევე საინტერესოა ის, რომ შემოდის პროფესიული რანჟირება ექთინის და მიანი ექთინისთვის მათი საგანმანათლებლო გამოცდილების და საგანმანათლებლო დონის მიხედვით. Კერძოდ, სერტიფიცირებული ექთინის პოზიცია შეეფერება პროფესიული საექთნო ან პროფესიული მიანი ექთინის საგანმანათლებლო პროგრამის კურსდამთავრებულს. Რეგისტრირებული ექთანი, ეს იქნება უმაღლესი საექთნო ან მიანი ექთნის საგანმანათლებლო პროგრამის კურსდამთავრებული, რაც შეეფერება ბაკალავრიატის პროგრამას. Უმაღლესი კატეგორიის პრაქტიკის ექთანი, საექთნო სამაგისტრო პროგრამის კურსდამთავრებული და ასევე განისაზღვრება ექთნებისთვის სპეციალიზაციის შესაძლებლობა, როგორც საექიმო სპეციალობები არის განსაზღვრული, მაგალითად ქირურგიის, რეანიმაციის, პედიატრიის მიმართულებით, ასევე კანონქვემდებარე დონეზე განისაზღვრება საექთნო სპეციალობების ნუსხა. Მიანი ექთანი თავისთავად უკვე არის სპეციალიზირებული ექთანი და განიხილება როგორც კონკრეტული სპეციალობის ფარგლებში მოღვაწე პროფესიონალი. აქვე კანონ პროექტი განსაზღვრავს პროფესიული საქმიანობის ფარგლებში დოკუმენტირების ვალდებულებას, აღრიცხვა ანგარიშგების ვალდებულებას და აწესებს ექთნების და მიანი ექთნებისთვის პროფესიული საქმიანობის საკითხების განხილვისთვის საბჭოს ფუნქციონირების ვალდებულებას, რაც შეიქმნება ჯანდაცვის სამინისტროსთან, ისევე როგორც დღეს მოქმედებს ექიმების პროფესიული განვითარების საბჭო. საბჭოს ექნება უფლებამოსილება განიხილოს არაჯეროვანი პრაქტიკის შემთხვევები და მიიღოს შესაბამისი ზომები, ეს შეიძლება იყოს წერილობითი გაფრთხილების, მენეჯერული მოვალეობის ფუნქციების განხორციელების შეჩერების სახით, არაუმეტეს 6 თვისა, სახელმწიფო სერტიფიკატის რეგისტრაციის მოქმედების შეჩერების, არაუმეტეს 6 თვისა, სახელმწიფო სერტიფიკატის რეგისტრაციის გაუქმების, პასუხისმგებლობის სხვა ზომების სახით. Მნიშვნელოვანია ამ კანონ პროექტის განხორციელებისთვის გარდამავალი პერიოდის დადგენა. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ის, რომ დღეს სისტემაში დასაქმებული ყველა ექთანი შენარჩუნდეს და მათ ქონდეთ შესაფერისი პროფესიული განვითარების შესაძლებლობა. ამდენად, გარდამავალი პერიოდი დაგეგმილია იმგვარად, რომ საწყის ეტაპზე სისტემაში დასაქმებულ ექთნებს მიენიჭოთ შესაბამისი პროფესიული სტატუსი და აღიარება მხოლოდ რეგისტრაციის მექანიზმის საშუალებით. 2025 წლის 1 იანვრამდე განხორციელდება დამოუკიდებელი საექნო ან მიანი ექნის საქმიანობის უფლების მოპოვებისთვის სავალდებულო ავტორიზაცია ელექტრონულ რეესტრში. Ახალი კურსდამთავრებული ექთნებისთვის უკვე 2025 წლიდან საჭირო იქნება სასერტიფიკაციო გამოცდის ჩაბარება იმისთვის, რომ მათ მოიპოვონ სერტიფიკატი 5 წლის ვადით და შეძლონ საქმიანობა კონკრეტული სპეციალობის მიმართულებით. სერტიფიკატი 5 წლიანია საერთაშორისო გამოცდილების გათვალისწინებით, რაც ითვალისწინებს საექიმო და ასევე სხვა სამედიცინო პროფესიებისთვის 5 წლის განმავლობაში გარკვეული პროფესიული აქტივობების განხორციელებას იმისთვის, რომ შენარჩუნდეს პროფესიული უნარჩვები და შემდეგ მოხდეს ისევ განმეორებით სერტიფიკატის მინიჭება ან განმეორებით გამოცდის ჩაბარება, რაც ასევე გათვალისწინებულია ექთნების შემთხვევაშიც. ასევე კანონ პროექტი უშვებს 2021 წლის ჩათვლით ექთნის თანაშემწის პროგრამაში კურსდამთავრებულების რეგისტრაციას,
tu mai te-ai cunoscut cea mai târziu gamut silba, este cea întâi se cunoaște ertertim mecanismul sistemul și arse bolii deficite și ei sus de amestanave, ectinem se cunoaște al nașem se stăm mii anectas mii ces profesiul ganui tarabis și amgomi profesiul ganui tarabis șesat zlebloba. Rachel Heba Pina surzegavle nas, ganum proiectis mica pastanda ca și revit, sa ciro ikneba, ganum cum de pari activism om za debase, ectinebis mii anectinebis profesiul ganui tarabis standard avism om za debase, certificații o gamut de bis, sa registrați o gamut de bis, mom za debate chat areba, irvot os, meti resurse am istui sa ciro, da, hlebi te xosia te zlaram de așa, pase bule sa ciro, vașem de xleb și ucrona glebi, ora se te zlaram de da, hlebi, trat, zalem nișnul lovania, imistui som ce om condes gamartuli, sa ecna sistema de mobil se nevat, sa ecna sistem is gamartulu, bazi ari de am care buli, ce am dat sistem is pe vri aspecti, pacient isu sa ptoiba, mom sa hure bis haris, pacient isu plebebi, am ne întesaris, picrop zalem nișnul lovania, gamartule buli, harci. Esca Hlaut, ziritati principii, da, naturile bebe, da, ce mutava ze bulia, ce am telubis, da, ce se sahe, canonși, mă tot. Mă tot, Kitchovi, Vladimir Kahadze. Kitchovara Maxu, brot, minde Kidevert, Helmat, doba utram, samine sustav, imada mia neps, romanmas, sorat gasas gles, im problemis mogoareba, romanic, a im proporciebis, a genisa, da, harisis, ga un jobes, eba seheba. Harta Sageria, Momovaze Gatulia, da, Rastavaria, im Girsebis, da, Brunebis, Ideverti, Sapehuria, Razaz, Ceizens, Ektnis, Estita, Sapasuhul Geblo, Sakmianoba, Madoba, Inițiatorebis. Madoba, am pachet și mă voi și în degi proiectul, mă voi să-l întreb și să-l cam și să-l citesc, dar văd că eu nu sunt. Adică, mă globa, o maglesi ganglebi și să-i canonși, zilele tradiționale, baghaflati și roma, regulile badi, profesie, bici, ceamă natoas, emateba, ectnis, da, miani, ectnis, specialobe. Adot, kitrobi, analiz, și în degi, să-i chimu să-i canonși și să-i canonși, da, prior, mă spun. Asta e că am văzut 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 am văzut că am văzut că am văzut că am văzut că am văzut Administrația Samarta Dargota, Codexit, Slileba, Italis, Inep, Saekno, Damian, Eknisak, Mianobis, Sahemcipo, Registrație, Mozmobis, Certificat, Iskareșe, Pact, Iskamul, Nișem, Tuași, Dajari, Mebas, Orieta, Silari, Tracaris, Identuri, Sankcija, Iseti, Rogoris, Lesmokvendeps, Ekimembis, Șem, Tuași. Madlot, Kitrobi, Araris, Tanamosem, Arsus, Kamosla, Comitete, Opoziție, Sumorisos, Arsus, Tasmicit, Hotoxul. Adică, Madlot, Kitrobi, Hamid, Daunișno, Ramdena, Dnișno, Lovania, Eskanonida, Ektenebis, Damian, Ektenebis, Status, Iskazlireba, Gendet, Sistem, Iskazlirebis, Pistaime, Dimaxrom, sa Parlamentul, Harte, Cerci, Deșem, de Cucu, Axul, Bistoneze, Rialurat, Mivitat, Imședex, Paciente, Bis, Interese, Bis, Pistau, Saptul, Bis, Risimolodinic, Cucu, Didi Madlot. Madlob, sagitri ganxilobia. Shemdegi, dris tsesigi sas meore sagitri, administratsius samandagovata kodekshi tsvlebis shetanis shesakheb meore mosmenit mokhsenebeli shansaltanis moadgile batani Aleksandre Darakhovidze. Მოგესალმებით. Წარმოგიდგენთ ადმინისტრაციულ სამართლდაროგოთა კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ კანონპროექტს, აღნიშნული კანონპროექტის მიზანს წარმოადგენს. Დაწესდეს სავალდებულო მოთხოვნა ზამთრის პერიოდში, საუბარია პირველი დეკემბრიდან პირველ მარტამდე პერიოდში, კონკრეტულ ზონებში, საუბარია ძირითადად მაღალმთიან რეგიონებში, ზამთრის საბურავებით ავტომობილების გადაადგილების ვალდებულება. წინააღმდეგ შემთხვევაში სამ მოთხოვნას არ დაემორჩილება გათვალისწინებული ადმინისტრაციული სახელები. Პირველი მოსმენის შემდეგ ჩვენ იურიდიულ კომიტეტთან ერთად ვიმიჯნეთ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით წარმოდგენილია გარკვეული დამატებები და უხროპირვად განხილვის შემთხვევაში წარმოადგენთ დეტალურ ინფორმაციას. Პირველ მოხთან კითხვები არ არის, მეორე მოხთან კითხვები არ არის, სამივე პაკეტში შემოვალი საგზაო მოძრაობის შესახებ კანონში ცვლილების თაობაზე პროექტი.
Aghnishnul mukhshi tsa svatkvat tamdevi redaktsiuli tsulebebi ganxortsielda tkuenis nebartvit randomime punkts chavikitkha imisatvis rom deputates uti tsarmodgela khondet kerzot pirvel punktshi 12 mukhlis pirvel punkts daemata g da d kve punktebi es ert punktat ipo da gaiqo ornatsilad kerzot im satransporto sashualebis sakartvelos kamdevlobit gansazvul periodshi da adgilas gzis monakvetse martva romlis რომელიმე თვალი სათანადო მახასიათებლების მქონე ზამთრის საბურავით არ არის აღჭურვილი, ეს არის გქვე პუნქტი. დქვე პუნქტში მეტეოროლოგიური პირობების გათვალისწინებით იმ სატრანსპორტო საშუალების საქართველოს კანონმდებლობის განსაზღვრულ პერიოდში და ადგილას გზის მონაკვეთზე მართვა, რომლის რომელიმე თვალი სათანადო მახასიათებლების მქონე ზამთრის საბურავით სულ მცირე ორი წამყვანი ბორბალი სათანადო მახასიათებლების მქონე მოცურების საწინააღმდეგო ჯაჭვებით არ არის აღჭურვილი. ეს არის რედაქციული ხასიათის ცვლილებები, რამე შინ არსობრივი ცვლილება პირველ პუნქტში არ განხორციელებულა. Ამბობთ პირველ მოხსის პირველ პუნქტთან კითხვები არ არის, მეორე პუნქტთან კითხვები არ არის, მესამესთან კითხვები არ არის, მეოთხე პუნქტთან კითხვები არ არის, მეორე მოხსთან კითხვები არ არის, მესამე მოხსთან კითხვები არ არის. თანამოხსენებას არ სურს გამოსვლა, კომიტეტებს არ სურთ, ოპოზიციას უმრავლესობას არ სურს, დასმით სიტყვა თუ გსურთ. Ბატონო თავმჯდომარე, ასევე მინდა ერთ საკითხი დავამატო. ამ კანონპროექტში ასევე დაინტეგრირებულია ერთი საკითხი. კერძოდ, ჩვენ მოგეხსენებათ, რომ გასულ წელს მივიღეთ კანონპროექტი, რომელიც გულისხმობდა ხმაურის დასაშვები ზომის გადაჭარბების შემთხვევაში ჯარიმების დაწესების საკითხს. ჩვენ მთელი წლის განმავლობაში აქტიურად ვიმუშავეთ სხვადასხვა საკითხებზე და ესე ვთქვათ, ტექნიკური მოცემულობა ფაქტიურად ესე ვთქვათ, შევისწავლეთ. Საჭიროა დამატებითი დრო კიდევ რომ ტექნიკურად გამოიმართოს ხმაურის ესე ვთქვათ გამზომის სისტემები, კერძოდ საუბარია რომ გზებზე დამონტაჟდეს სპეციალური მოწყობილობა, რომელიც გაზომავს ხმაურის დონეს და ამისთვის კიდევ დამატებით ერთი წელი გჭირდება, რომ მოვაწესრიგოთ ეს საკანონმდებლო ცვლილებები. შესაბამისად, იურიდიულ კომიტეტთან კონსულტაციით აღნიშნულ პაკეტებში დაინტეგრირებულია ვადის ერთი წლის გადაწევა. ეს მინდოდა დამატებინა დამატებითი სახით. Მადლობთ, საკითხი განხორციელდა. Колеги, ჩვენ სტუმრად ყავს თიანეთის მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლის მოსწავლეები და პედაგოგები, მივესალმოთ. Საკითხები ფაქტობრივად ჩვენ განვიხილეთ, შეგვიძლია მადლობა მოგზანებისთვის. Შეგვიძლია შევისვენოთ 2 საათამდე, 2 საათზე გვექნება კენჭის ხრა. კენჭის ხრის შემდეგ იქნება თავისუფალი ტრიბუნა რეფორმების ჯგუფის, შემდეგ შევისვენებთ კვლავ 4 საათამდე. Da, 20 საათზე განვაახლებთ მესამე მოსმენებით და მალევე გვექნება კენჭის ხა დაახლოებით 5 ნახევარზე უკვე გვექნება კენჭის ხები და ამით დავასრულებთ დღევანდელ სხდომას, რაც შეეხება ბიუროს 4-ს მერე გამოვაცხადებთ, მაგრამ შემდეგ გვექნება 20 დაახლოება რაღაც წუთები ბიუროს სხდომას, რომ ახლა შესვენება 2 საათამდე, 2 საათზე გვექნება კენჭის ხა, ამიტომ ყველა კოლეგზე გვთხოვთ რომ 2 საათზე იყვნენ დარბაზში.